მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, Taros არხის გამომწერებო, Taros არხის მოყვარულებო და Taros მოყვარულებო. Ჩვენ მიმყოფებით Taros არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება Taro. Და იცით რაზე მინდა გავშალო? 31 დეკემბერი ახლოვდება, ხო? 31 დეკემბერი და შემდეგ უკვე ახალი წელი დგება. Modit nahot. Rugur hedas, ai imovleneps, romelic mohta, cels, da, imovleneps, romelic mohteba. Rahasiatis ikneba, ai smovlenebi, romelic mohteba, da, rahasiatis iko, ismovlenebi, romelic mohta ugwe. Aba șef hedot. Nahot, ramogit anatkenam ambebma, am kenma gansa steleb maturaci iko. Ხენა იყო თუ რაც იყო, აბა ნახოთ ერთი რა მოვლენები იყო, რა ასპექტები იყო. Აი ამ უკვე გასულ წელს და რა გიახლოვდება თქვენ მომავალ ახალ წელს. Მიმდინარეობს Taros გაშლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. თქვენთვის იშლება Taro. Კლასიკური Taro. Ნახოთ. Ჯერ შევხედოთ ერთი წარსულს გადავხედოთ, ხო? Აბა ნახოთ. Vedit დაწერილი ამბები. Იყო პიროვნების გასვლა. Ჯერ იყო მისი გრძნობები, მერე მისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Აბა ვნახოთ, ამან როგორი მოქმედა თქვენზე. Იყო მცდელობა მისი დაბრუნების და რო იტყვენ მთელი წელი, მთელი წელი აი ამ გრძნობებში და ამ ემოციებში გაატარეთ. Კონფლიქტური სიტუაცია იყო, დაძაბულობის სიტუაცია იყო, მიწერმოწერა იყო, ლაპარაკი იყო, სიტუაციის გარკვევა იყო. Და ნახოთ აბა და გარჩევები, აი რო იტყვენ, გარჩევები იყო რა. Ესე იგი, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Თქვენ უნდა გადაგელახათ თქვენ ორს, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ. Თქვენ ორს უნდა გადაგე ლახათ რაღაცა ბარიერი, რაც ვერ მოახერხეთ შემოკარგებო. Რატომ იცით? Იმიტომ რომ არასაკმარისი სიყვარულის ბრალი იყო ეს. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენ სიყვარულს, აბა ვნახოთ თქვენს გრძნობებს, ურთიერთ გრძნობებს. Არასაკმარისი სიღარიბეა, სიღარიბე ჩანს აქ, გრძნობების სიღარიბე. Და თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების სხვათაშორის დაფიქრება და სევდა. Იმის თაობაზე რომ თქვენ დაკარგათ ის დღეს ნანობს თქვენს დაკარგვას. Მოდით ნახოთ ახლა მრგვალ ტაროსაც შევეკითხები. Რა იყო საჭირო ამისათვის? Ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის რა იყო საჭირო? Აბა ნახოთ თქვენგან. Რა სითხოვდა სამყარო? Რა სითხოვდა სამყარო თქვენგან ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის? Წყალქვეშა დინებები ჩანს აქ. Წყალქვეშა დინებები, იცით, ეს განცირული იყო ეს ურთიერთობა, რატომ იცით? Რაღაც ვერ უგებდით ერთმანეთს. Და ნუ თუ ამის აქედან გამომდინარე ვიტყვით, ესე იგი თქვენგან უფრო ითხოვდა რას? დათმობას? დათმობას, მაგრამ აბა ნახოთ დათმობაც რას მოიტანდა? Არა, არა, არა. Უპერსპექტივო. უპერსპექტივო ურთიერთობა, ნახეთ, 10-იანის მონეტები ამოვიდა ამოყირავებული. უპერსპექტივო იყო. Ასე რომ თქვენ გული არაფერზე არ დაგწყდეთ. Ეს ურთიერთობა იყო უპერსპექტივო. Და მოდით ნახოთ შევხედოთ ზოგადად როგორი ენერგეტიკის მატარებელი იყო ეს წელი. Ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. Აბა ვნახოთ, როგორი წელი იყო ეს გასული წელი თქვენთვის, აბა ვნახოთ. Თუ არ ჩავთვლით, რომ აი პირად ურთიერთობაში აი ასეთი ასე არ გაგიმართლთ, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში.
ღვთისშეწევნა. დიდი ღვთისშეწევნა. ოჰო, ხო, ძალიან მაგარი. ეს უფრო ქალებისთვის არის ეს ინფორმაცია. ნახეთ თქვენ როგორ გაძლიერებული ჩანხართ. ამას შეხედეთ. კვერთხების დედოფალი და აგრეთვე ღვთისმფარველობა უზარმაზარი. საუბარი არის აი ახლა ნელ წელზე. Რა მოხდა? Ai am cel რომელიც მიილია. Riti იყო აღსანიშნავი. Zogadat ღვთისმფარველობა ქონდათ ძალიან დიდი. Am განსაცდელების ჟამს რაც იყო. Აგრეთვე ქონდათ თქვენ შანსი წარმატების, რომელიც სხვათაშორის გამოიყენეთ. Აი ეს შანსი ძალიან გონიურულად. Ai სხვა მხრივ თუ არ ჩავთვლით პირად ურთიერთობასთან აი ესეთ რაღაცა უთანხმოებას, ზოგადად ეს წელი თქვენთვის კარგი იყო. Მოდით ახლა შევხედოთ მომავალი წელი როგორი იქნება. მომავალი წელი, ნუ ეხა იცით რა არის 12 თვე, ეს არ არის ცოტა პერიოდი, ხო? მოხდება ისიც, მაგრამ ეხლა ძირითადად წელი იქნება, რომ თქვენი ასე ვთქვათ, ყურადღების ზემოქმედების ქვეშ. თქვენ აკონტროლებთ სიტუაციას. თქვენ შეგიძლიათ რომ გააკონტროლოთ სიტუაცია. Აქ იქნება უარყოფითი ენერგიების რაღაცა გარკვეულწილად შემოტევა, თითქოს შეიძლება კონკრეტული პიროვნების მხრიდანაც იქნება რაღაცა იშმაკური შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ დროულად ახერხებთ ამის დაფიქსირებას. ნახეთ, სიტუაციის დაფიქსირებას აპირებთ დროულად და ასე ვთქვათ, კისერს უგრიხავთ ამ სიტუაციას. Და მომავალი წელი კი აი ნახეთ ასეთი ჩანს თქვენთან მიმართებაში. ეს არის გამარჯვება, გამართლება, მემკვიდრეობის გადმოსვლა თქვენ ხელში, შეიძლება უძრავი ქონების შეძენა, უძრავი ქონების გადმოსვლა თქვენ ხელში. შეიძლება დაოჯახებაც, შეიძლება შვილის სკოლა, აი ასეთი სიტუაცია, მოკლედ გამართლება. და მინდა აქვე გაფრთხილების სახით, მოდი დავნახოთ წრიულ ტაროს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. გაფრთხილების თვალსაზრისით, რას გაფრთხილებთ, აბა ვნახოთ. Ძალიან მეყვარს წრიული ტარო, იმიტომ რომ მრავლისმთქმელი. ამ ტაროთი ჩვენ შეგვიძლია რომ გავიგოთ სად არის ესა თუ ის სიტუაცია, რამდენად ახლოს არის, რამდენად შორს არის და ასე შემდეგ. აგრეთვე გამოწვევებიც. აბა ნახოთ, ესე იგი, ნახეთ წყალქვეშა დინებები. აი ამ არკანთან დაკავშირებით მინდა მითხრათ, წყალქვეშა დინებები, რომ 10-იანის მონეტებთან დაკავშირებით, როცა ეს ძალიან დიდ წარმატებაზე გვაქვს საუბარი, იქვე უნდა გაითვალისწინოთ, რომ შეიძლება საშიშროებაც იყოს ჩასაფრებული. ასე ვთქვათ, ეშმაკის სახით, რაღაც აი ესეთი ჩასაფრებული, რომელიც ეცდება ცოტა ხასიათის გაფუჭებას და სიტუაციის გაფუჭებას. აბა ვნახოთ, რამდენად დააღწევთ თავს თქვენ ამას. შესუსტებულია ეს მისი მოქმედება. Da, ვნახოთ, აბა იცით რა მაინტერესებს მე? Negativuri ადამიანები თუ იქნებიან მომავალ წელს, რამდენად აქტიურად იქნებიან, რამდენად აქტიური იქნება მათი როლი. Რამდენადაც თქვენი სვლა წარმატებისკენ უკვე დაწყებულია, negativuri ადამიანები კი ჩანან, როგორ არა, არიან მოშორნე ადამიანები, არიან ერთგული ადამიანებიც, არიან შორიდან სერის მოყურებლებიც არიან. Მაგრამ რაც თავარია, თქვენი მხარში მდგომი ადამიანები არიან და მოდით რა, მათზე გააკეთეთ თქვენი ყურადღების აქცენტი, მათზე გააკეთეთ და მათი დახმარებით თქვენ რაღაცას აღწევთ. არ დაგავიწყდეთ, რომ მადლობა გადაუხადოთ მათო, როცა თქვენ გამარჯვებას მიაღწევთ, ხო? არ დაგავიწყდეთ. საერთოდ მადლიერების გამოხატვა ძალიან დიდი ნიჭია და მივეჩვიოთ ყველანი ამას. ღვთისმფარველობა ჩანს რაღაცა სიტუაციაში მომავალ წელს. Ეს შეიძლება იყოს სასამართლო გადაწყვეტილება, ეს შეიძლება იყოს რაღაცა სწავლასთან დაკავშირებული საკითხი, შეიძლება იყოს სამსახურთან დაკავშირებული საკითხი. მოკლედ, რაღაცას იწყებთ,
რაღაცა ვითარდება და ვიღაცის დახმარებით. Ეს შეიძლება იყოს სამყაროს უზენაესი ძალები, შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნება. Მოკლედ სამყარო გეხმარებათ ვიღაცის ხელით. Აი ეს დაიმახსოვრეთ. Და ვნახოთ აბა წლის ბოლოს, მომავალი წლის ბოლოს როგორ ხედავთ თქვენ. Მომავალი წლის ბოლოს თქვენ ხედავთ აი როგორ იცით რომ აი ყველანაირ გაუგებრობას რომ მოიტოვებთ უკან. Და გადადიხართ მეორე მხარეს. Მეორე მხარეს, მშვიდობიან მხარეს მოხვდებით. Და ვნახოთ და ზოგადად როგორ ხედავს მომავალ წელს თქვენთან მიმართებაში. Თქვენთან მიმართებაში ყველანაირი აქ ჩანს კი როგორ არა წყალქვეშა დინებები იქნება. იქნება ხმლების სახით ამოვიდა. Იქნება პირადი ურთიერთობის რაღაც ესეთი ახალი ნაცნობობა. Იქნება და ახლა აღარ დავკონკრეტდები როგორი იქნება ეს ახალი ნაცნობობა და უფრო მეტად მე მაინტერესებს რამდენად წარმატებული იქნება ეს წელი თქვენთვის. Აი ნახეთ, ამოვიდა ტუზის მონეტები. Ტუზის მონეტები ეს არის ყოველ მხრივ გამარჯვება ყველა სიტუაციაში. Ჩანს ახალი მიღწევები, ახალი გზები, ახალი იმედები და ამ იმედებში გამართლება. Da, მე მაინტერესებს ახლა 31 დეკემბერი, როგორ ხედავს 31 დეკემბერს, როგორც აი წლის ბოლო დღეს. Ვნახოთ აბა შევხედოთ როგორ ხედავს 31 დეკემბერს, როგორც წლის ბოლო დღეს. Რა უნდა გაითვალისწინოთ ამ დღეს? Როგორ ხედავს 31 დეკემბერს, როგორც წლის ბოლო დღეს, რა უნდა გაითვალისწინოთ? Აბა ვნახოთ წლის ბოლო დღე, 31 დეკემბერი, როგორ ხედავს ტარო? 31 დეკემბერს. 31 დეკემბერს თქვენ ხედავთ ფინანსურად გაძლიერებულს. Ფინანსურად გაძლიერებულს ნახეთ ქალბატონებისთვის ბიზნესვუმენი დედოფალი რომელიც მყარად გრძნობს თავს ფინანსურად მყარად და ეცით რა არის ყველაფერი კარგად აქვს აწყობილი გარდა პირადი ურთიერთობისა და შეიძლება ითქვას ამ ქალს მაინცდამაინც არ აინტერესებს იცით პირადი ურთიერთობა Nu că e cargi ikneboda, magram upro, ziritadat, a interesat finansebi, ketil moțopa, materialul ketil treopa. Es kalbatoni asetia. Oza tertme degemers, când ceanhart kalbatonebo, a ese gazlirebuli. Mengoni hutebit, când om, es pala sa mi marteva ce a rezonir, de va mi toro pala așe, ili va iho sa seho, când hart beurni. Hmertma pala smokcet, pala s. Da pala opeligavit, a ia aseti gazlirebuli business women. Წელს თუ არა მომავალ წელს. Აბა ვნახოთ როგორ ხედავს მომავალი წლის პირველ დღეს თქვენთვის. Რაღაცა მინიშნებებია რომ იქნება ახალი ურთიერთობის წამოწყების რაღაცა ნიშნები ჩანს ამისი ახალი სიყვარული, ახალი რომანტიკული ურთიერთობა. Ნახოთ საინტერესო აბა და მაინტერესებს ბედობის დღე 2 იანვარი 2 იანვარი დაგებედებათ თქვენ დაგებედებათ სიყვარულზე ლაპარაკი სიყვარულზე და პარტნიორთან ლაპარაკი დაგებედებათ თქვენ წარმოედგინეთ ეს იქნება ახალი ნაცნობობა. ეს იქნება თქვენი მეგზური შეიძლება თქვენს გვერდით ვინც არის ახლა. აბა ვნახოთ როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა მომავალ წელს. როგორი საუბარი დაგებედებათ. Კინდათ გაჩვენოთ რა ამოვიდა. თქვენი ოცნება რეალიზდება. Აი. პიროვნებასთან, ვისთანაც გაქვთ ახლა ურთიერთობა, ვისთანაც საუბრობთ, ვისთანაც კონტაქტობთ. Დაოჯახებაა პერსპექტივაში.
იმიტომაც ვამბობ, მომავალი წელი არის დაოჯახების წელი, დაწყვილების წელი, შეყვარებულებისთვის ძალიან კარგი წელია. გამრავლდით და იხარეთ. Შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს არკანი, შეინახოთ და იმუშაოს დაეხო ამ პროგრამა. Ეს არის თითოეული არკანი შეიცავს პროგრამას, უნიკალურ ინფორმაციას. Ai să te bednieri copilul cu ce mă თქვენთვის მომავალი წელი არ დავა კონკრეტებ თარიღს, ვინაიდან ეს ვიდეო აქტუალური უნდა იყოს ყოველთვის, როცა აი ამ დასათაურებით ნახავს მნახველი. 31 დეკემბერი, 1 იანვარი და ბედობის დღე. ასეთნაირად, ასეთი ინფორმაცია მოგვცა ჩვენ წრიულმა ტარომ და ჩვეულებრივმა ტარო რაიდერ ვეითმა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. Თითოეული თქვენი მადლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში თქვენთვის. Ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც მადლიერების გამოხატულება, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. თქვენი მადლიერება ტაროსთვის არის აუცილებელი, რომ უფრო ზუსტი იყოს და არ მოგვატყუოს. Და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვისაც ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ შეეკითხებით და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. Am პასუხებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ? Გაუშვათ თუ დატოვოთ? Იფიქროთ თუ ამოიგდოთ გულიდან? Სამსახური მიატოვოთ თუ დარჩეთ იმ სამსახურში და მოკლედ რა შეკითხვაც გექნებათ, ყველაფერზე მიიღებთ პასუხებს. Ტარო ასე გვეხმარება ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში და Messenger-ში მოხდება online-ში ვიდეოს არის საშუალებით ჩვენი გასაუბრება. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი წელი ყოფილიყოს მომავალი ახალი წელი. ღვთისმფარველობა თქვენ მე და სრულიად საქართველოს. მშვიდობა ყოფილიყოს ქვეყანაზე, მშვიდობა ყოფილიყოს ყოველ ჩვენ დაგანის ოჯახებში. მომავალ შეხვედრამდე.